Ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის არჩევნებში იმერეთის ფედერაციის სახელით ხმას თბილისის დინამოს ვეტერანი ოთარ კორღალიძე მისცემს. ფაქტს ვეტერანი ფეხბურთელები ისევ აპროტესტებენ. ამჯერად ტელეკომპანია რიონთან საკუთარი პოზიცია ქუთაისის ტორპედოს ვეტერანმა დააფიქსირა. დავით რუხაძე ამბობს, რომ კანდიდატი იმერეთის ფეხბურთის ფედერაციას ქუთაისელ ვეტერანებთან უნდა შეეთანხმებინა. არჩევნებთან დაკავშირებით, ახლა ჩვენთვის ყველა ვეტერანი ფეხბურთელისთვის ეს არის პირველ პუბლისა ძალიან მიუღებელი და თითქმის შეურაცხყოფილი ვართ ყველა იმის გამო, რომ გენერალური მდივანი ბატონი რეზი ამბობს, ესეთ ამბობს, რომ ვეტერანებს ყველას პატივს ვცემდი, მომავალშიც ვცემ და გავითვალისწინებ მაგაც აზრს. და ეხლა თბილისის დინამოს ვეტერანები კი ბატონო, მერთმა სიკეთე მიცეს ყველას, ისინი თუ არიან ვეტერანები, ქუთაისის ტორპედო ჩვენ ქვეყანაში მეორე ადგილზე დგას აქედან გამომდინარე. და მე მგონია ესეთი შეურაცხყოფა ჯერ ქუთაისს თვითონ ქალაქს მიაყენეს და მერე ყველა ჩვენთაგანს, იმიტომ რომ ესე ჩუმად რო უშვებ ადამიანს და მოდიხარ და ხმის მიცემის უფლებით აძლევ, ოთარ კორღალიძე ძალიან კარგად ვიცნობ და პრობლემა არ არის მაგ ადამიანთან, მაგრამ ოთარ კორღალიძეზედაც ნაწყენები ვართ ჩვენ, იმიტომ რომ სადაც არ არის თქვენი ადგილი, არ უნდა მიხვიდეთ. ძალიან მომწონს ლევან კობიაშვილი, ამ ადამიანს ძალიან დიდ პატივს ვცემ, იმიტომ რომ 94-15 წლებში მაგ პიროვნება თამაშობდა რუსთავის მეტალურგში, ჩვენ მოედანზე შენახვედრივართ როგორც მოწინააღმდეგეები, მერე თბილისის დინამოდან, ქუთაისის ტორპედოდან და მე არ მახსოვს, რომ ეს ბიჭი შრომის მეტი ამას არაფერს არ აკეთებდა. ეს ადამიანი ამბობს იმას, რომ გერმანული პროექტი მაქვს ჩამოტანილი, ეხლა ეს ხალხი დაახლოებით რამოდენიმე დღეში რეგიონებში იწყებენ გასვლებს და პირველი მოდიან ქუთაისში, ხო? ხო და გაგვაცნობს ეს ადამიანი თავის პროგრამას.